დროთა განმავლობაში შემიმცირდა მენსტრუაცია. რა შეიძლება იყოს მიზეზი? მენსტრუალური გამონადენის რაოდენობის და ხანგრძლივობის შემცირება შეიძლება იყოს გამოწვეული სხვადასხვა ფაქტორებით. ჰორმონალური ცვლილებებით, რაც გამოწვეულია შემდგომი მდგომარეობებით. საკვირცხის ნაადრევი განლევის სინდრომი, ნაადრევი მენოპაუზა, ფარისებრი ჯირკვლის და სხვა ენდოკრინული ორგანოების დარღვევები, ძლიერი ხანგრძლივი სტრესი, წონის პრობლემა, სიმსუქნე ან ზედმეტი წონის დაკარგვა, ინტენსიური ფიზიკური დატვირთვა, გარკვეული მედიკამენტების მიღება, როგორიც არის ანტიდეპრესანტები, ანტიჰისტამინური პრეპარატები, კონტრაცეპტივები. ასევე შესაძლებელია იყოს გამოწვეული არასაკმარისი ან არასრულფასოვანი კვებით. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა მიმართოთ გინეკოლოგს, რომ გაარკვიოთ მიზეზი და აქედან გამომდინარე შერჩეული იქნას შესაბამისი მკურნალობა. ამასთანავე, სწორი კვება, რეგულარული ვარჯიში და სტრესის მართვა შეიძლება დაეხმაროს მენსტრუალური ციკლის დარეგულირებაში.